დღეს მაისი ფერში ნაირ-ნაირშია. თუ დრო არის, დროს ისევ შენ შეხფერი. და თუ ქრისტემ გალილეა აირჩია, მე თბილისი ავირჩიე, ბებერი. ჩვენი თაობის სახელოვანმა კაცმა, ცნობილმა მოქანდაკემ და ნაღდმა თბილისელმა, ჩვენმა ძმამ და პირის ზიარებამ, პროფესორმა თეიმურაზ ჭიყო ჭყონიამ თიხაში გამოძერწა და ბრინჯაოში ჩამოასხა ნაღდი თბილისელების პორტრეტები, რომლებიც დასავიწყებლად არ გვემეტება. ეს ისაა, რაც ბატონმა გიზო ნიშნიანიძემ მხატვრული სიტყვით გაუცოცხლა თბილისს. ეს არის ქვათა ღაღადი, რომელსაც დრო ხელს ვერ ახლებს. ჩვენ თბილისელთა იმ თაობას ვეკუთვნით, რომელიც გაჭირვებით გაზარდა დედებმა, რადგან მამები წაიყვანეს 1924-ში, 41-ში, 46 წლებში. ნათელსი იყოს მათი სულები. ისინი თბილისელთა იმ თაობას ეკუთვნიან, რომელსაც მათი ამხანაგობის ზოგიერთი დამფრთხალი მშობელი შვილის დღეობაზე სახლში არ უშვებდა ტროცკისტის შვილობის გამო. ისინი თბილისელთა იმ თაობას ეკუთვნიან, რომელიც ოპერის ბოლო ქანდარაზე იყო შეყუჟული და ასე მიიღო დაწყებითი მუსიკალური განათლება. ისინი თბილისელთა იმ თაობას ეკუთვნიან, რომელიც ფეხებში ედებოდა გალაქტიონს, შალვა დადიანს, იაკობ ნიკოლაძეს, ლადო გუდიაშვილს, ნატოს, ვერიკოს. სანამ ჩვენ ამ კაც ღმერთებს ვაღმერთებდით, ამასობაში ჩემი თაობაც დავაშკაცდა. გაჭაღარავდა კიდეც და ვალმოხდილი მიმოიფანტა ჩვენი ქალაქის პანთეონებსა თუ პარკებში. ანუ თავად გახდა მემორიალი. თაობები მიდიან, თაობები მოდიან. მუღრანის უღრანი სიტყვისა არ იყოს. იარონ, იარონ. ეს ლექსპრომტი კი მინდა უთხრა იმ ჩემს სამ ძმაგაცს, რომლებიც სამწუხაროდ საპატიო მიზეზით ვერ გვესწრებიან. მათ შორის ერთ-ერთი ქალია, მაგრამ მასაც ძმაგაცებში ვახსენებ. ლამარაცი ქარიშვილს, თემო ჭიყო ჭყონიას და ომან ომანიძეს, რომლებსაც ერთი სული აქვთ, ეხლა ჩვენთან იყვნენ. სამი ძმაგაცი ყავს ლოგინს მიჯაჭვული, ვინც აქ არიან ფიქრით, სულით, გულით, ჩვენ ერთ ვარსკვლავზე ვართ დაბადებულები და ჩვენ ერთად გვიცემს გული ერთ გულებით. ჩემი ფანტაზია სიყრმით მოგატარეთ მთელი ევრაზია, თუ არც ჭურში ზიხარ და არც ფანტაზია, მთელი ევრაზია აგერ ვერაზია. ასე მგონია, თუ მამალი არ იყივლებს, არ გათენდება. თუ მერცხალი არ დაიჭყივლებს, გაზაფხული არ მოვა. თუ სული არ იწვის, თუ გულს ცეცხლი არ ედება, დაბოღმილ ცაზე წვიმა წამოვა. მზე არ ამოვა. სხვისი მამლობა ჩვენი დედლობის ბრალია. თბილისის ბაჯაღლო ჩვენი ბეჭდის არის. თბილისის ჭადრები ჩვენი ბედის არის. ყველა აკაცია, ჩვენი ძმაკაცია. ვინ და რა კაცია, ერთი დედის არის. ვიცნობდეთ, მე ვარ ბერიკაშვილი ზურაბ. ჭრიკერავ ჩემი არშინით. ვარ რეჟისორი თან თანაშემწე თან სუფლიორი. გთხოვთ ყურადღებას ერთი ფიორი. თეთრი ლექსები შავი აზრებით, სასიკეთოთ ვერ დავირაზმებით. როგორც გვიჭირდეს, ისე გვიხინდეს. როგორც გამყიდეს, ისე მიყიდეს. თქვენი ნებით და ჩემი ხელობით ჩვენ მოგატარებთ ჩვენ სასალმეთში, დავმაღლდებით კაც სიტყვა ღმერთში. სიყვარულის ნამრავლით და ნაბარტყით 2010-იანში გავარტყით. წინა კაცი უკანასთვის ხიდია, თაობები მოდიან და მიდიან, ავთან ერთად კარგიც რომ შეგახსენოთ, სადაც თქვენი, იქაც ჩვენიც ახსენ. მთელი ქონება რაც მაბადია, ღამე სიზმარი, დილით ცხადია. სანამ სულის ხსნად მიანიჭებთ მერანს აიწყვეტთ. სადაც თქვენი თქვათ, იქაც ჩვენი არ დაგავიწყდით. შენი ქუჩების ფეხთა მტვერი ვარ, ვერის ბერი ვარ ჩემო თბილისო. მე შენ სიაში სისხლით ვწერი ვარ განა, გერი ვარ ჩემო თბილისო. ჩემო თბილისო, როგორც მშვენი ხარ, ისე შვენი ვარ, მხოლოდ შენი ვარ. ჩემო თბილისო, ერთი ღერი ვარ, რაღაც ტკბილმწარე ჰანგზე მღერი ვარ.